Italian Didi fully acts like as Didi. ეხლა მიუმართავ სახელმწიფოს და მთავრობას. პრაიდის ჩატარება არის ამ ქვეყნის ტესტი. აბაზანაში ბანაობისას ივამ იმავე საფრით, რომლითაც შესაძლოა დედაჩემმა გაუპარსავი პანჩარი გაიქათა, მე საკუთარ პენის ვიალერსები. აშე, თუმანი. ამ ყავს ხოლმე. აუ, და თელსამეს ოგოს თქვენი სექსის და ორგაზმების ხმები ესმო და რა კარგი. ეს თუმანი ოქრო. შენი რომ იყოს ხო გინდა. სხვა შორის ხელები და ბუჩქები საკმარისათაა რომ ჩეს გამავლობაში ვიბრატორი თუნდა მეკეთებინა მასაჟი, ზედა ვიმასაჟა, მეთქი დაამეზარება თქო და ცოცხალი მასაჟერი მყავდა სამუჩის გამავლობაში და ზედა ფუჩმასაჟი. ზედა ფუჩმასაჟი. აშენ კიდე თუმანი. კიდევ შენ თუმანი და სრულს გაუმარჯოს. გაუმარ. შვილო ჩემო წერილარს უკეთ თუ თვალი შენი მარჯვენა გაცთუნებდეს შენ აღმოიღე იგი და განაგდეს შენგან რამე თუ უმჯობეს არს შენ და რათა წარწყმდეს ერთი ასოთა შენთაგანი ვიდრე ყოველი გვამის თავარდეს გენიასაში უხედავ თქვენ რაში ყოფილა საქმე აგე რამათი ცხენია კიკუს და არ გაიხდის აბა რა იქნება საქმეში ამწუთას ჩვენი მოწინააღმდეგე ჩვენ და ვიცოდეთ ვინ არის. ჩვენი მოწინააღმდეგე ამ საქმეში ამწუთას არის ეკლესია. სასწრაფოდ უნდა მოვათავსოთ პატრიარქი ვოლიერს. თავარ პასუხისმგებლობას ვაკისებ ილია მეორეს. შვილო ჩემო წერილარს. წაიწვიდე ბებეროთ არა დაგავიწყე არ თქმა და სახარება. რაღაც ფეოდალი აქვს წეული ჩვენი ეკლესია. აი ყლეკაცე, ღორი ყლეკაცე რო გიგდიათ მაგ საქართველოში, ხარბი ნაბიჯვარი? ფური ბაბა. ჯიხედე ბაბა. ბევრი ფური ბაბა. ერთადერთი ინსტიტუცია, რასაც ვენდობი ამ ქვეყანაში. არის ამერიკის ელჩი, ამერიკის საელჩო. ჩვენი აწყობილი არ არის სხვა მაგ ვიწყო. ხო არიან აი ადამიანები, ხო არიან რომელსაც რომლებიც ენდობიან პატრიარქს. აი ჩათვალეთ რომ ჩვენი პატრიარქი არის ამერიკის ელჩი. როს გაუმარჯოს. გაუმარ. ჯო.